კლინიკიდან თვით დამაზიანებელი მიშა, კვიპროსიდან პენსიონერების ძარცვაში მხილებული კეზერაშვილი, უკრაინიდან ადეიშვილი და მისი საძმო. Არც გვარამია ჩამორჩება, რომელიც ვითომ ღირსეულად იხდის სასჯელს და სააკაშვილივით თავს არ კარგავს, თუმცა თავის ნაცვლად სხვებს ალაპარაკებს, რომ მისი დაკავება უკანონო იყო და იგი ქართული ოცნების პატიმარია. 6 მილიონზე მეტის მიმთვისებელი გვარამია არა სამართლებრივ, არამედ პოლიტიკურ საქმეზე საუბრობს, რეალურად კი 6 მილიონზე მეტის მიმთვისებაზეა საუბარი. ანკი გუმბერიძის სპეციალური რეპორტაჟი ვნახოთ და ამ საქმის შესახებ ყველა დეტალი გავიგოთ. ეს ერთი წელი შესრულდა, რაც რუსთავში ვცხოვრობ. რა თქმა უნდა, ეს სიმყუდროვე ზედმეტად ჰერმეტულია და მოსაწყენი. ერთადერთი, რასაც ვითხოვ თუ მოვითხოვ, უზენაესმა სასამართლომ მომცეს გამამტყუნებელი განაჩენი, სხვა გვარს არ ცველი, რომ სამართლიანობისთვის ბრძოლის ჩემი გზა გავაგრძელო სტრასბურგში. სიმყუდროვეში გატარებული ერთწლიანი ფიქრის შემდეგ სისხლის სამართლის ორი მუხლით ორ ინსტანციაში გასამართლებული ნიკა გვარამია ახლა უზენაესი სასამართლოსგან გამამტყუნებელ განაჩენს ითხოვს. იმას, რაც ყველაზე უკეთ თავად იცის, რომ ჩადენილი დანაშაულებიდან გამომდინარე მოსალოდნელია. ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში დავას აანონსებს, სტრასბურგის სასამართლოში, რომელმაც მას ერთხელ უკვე დასწყვიტა გული და შემდგომ არც კრიტიკა დააკლო. უკიდურესად სამარცხვინო გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლოსი და ღრმად დარწმუნებული ვარ, აუცილებლად აღწევა ფარდა გადაწყვეტილების მიღების უკან რაიტა. კმაყოფილი ვერც იქნებოდა. სწორედ ამ გადაწყვეტილების შემდეგ დაკარგა ტელეკომპანია რუსთავიორზე გავლენა სრულად. იმედია საშუალებაზე, სადაც გამოძიების თანახმად დანაშაულს ჩადიოდა და რომელიც ფინანსურად 6,763,509 ლარით აზარალა. საეთერო პლატფორმას კი ძირითადად ამ მიზნით იყენებდა. რა ხდება დღეს საქართველოში, გიორგი? მართალი ხარ. ხოდა ხევადან ზ***ა იწყება ჩვენი ეთერიდანაც. უნდა გადავაგდოთ რეჟიმი. ძალიან მარტივია. უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ ეს ხალხი არ იყოს. შენი დედა აი ესე მინდა გითხრა. ნაბი ნაძირალა და ვირიშვილო. ხალხს დედა აქვს. ძალიან დიდი ბოდიში და მოაჭერდნენ ზირში. რობაქიძის დედმამა, რომლებიც უბრალოდ ამაზრზე შავეჭლებას დავებენ, კი არა იმაზე უფრო მწყობჭებით. მამაღალი პოლიტიკური განცხადებების ეს ფორმაც მიზან მიმართულად შეარჩია. ნიადაგის მომზადება დაიწყო, როცა ციხეში წავიდოდა, თამამად ეთქვა, რომ თავისუფალ სიტყვას დევნიან და რომ პოლიტპატიმარია. ლექსიკით გამორჩეულმა სამაგალითო მედია მენეჯერმა ასეთი პერფორმანსიც მოიწყო, რომელიც მალევე აუსრულდა და რუსთავი ორის სინათლე მისთვის მიუწვდომელი გახდა. თუმცა მანამდე იყო 2015 წელი, როცა გვარამია იგებს, რომ ტელეკომპანიის წინების გარშემო დავა იწყება. როგორც გამოცდილმა იურისტმა მაიცის, რომ ეს დავა მისი და მისი მოკავშირეების სასარგებლოდ არ დასრულდება და კანონი სამართლიანად აღსრულდება. გამოძიების ინფორმაციით, სწორედ აქედან იღებს სათავეს ფინანსური დარღვევები, რომელიც თვალსაჩინო აღმოჩნდა რუსთავი ორის ახალი ხელმძღვანელობისთვის. პირველი რაც ვნახეთ იყო 2015 წლის იმ პერიოდიდან რაც ჩვენ დავა დავიწყეთ, შემოსავლების მნიშვნელოვანი კლება, ხარჯების მნიშვნელოვანი ზრდა და გადასახადების გადაუხდელობა ბიუჯეტში. ჩემზე არ მოხდა დოკუმენტაციის გადმობარება, არ მოხდა ინფორმაციის გადმოცემა. არც შესაბამისი დოკუმენტაცია გადასცეს და არც დეტალური ფინანსური ანალიზი. ნიკა გვარამია მხოლოდ ტელეკომპანიის გადაბარების პროცესში ამ ფორმით გამოიჩინა თავი. არაფერში თქვენთან თანამშრომლობას არ ვაპირებ. დივასაც ხოვრო ყავა არ გავიკეთე. დანაშაულებრივი სქემა კი ასე იშიფრება. ტელევიზიის ერთადერთი შემოსავალი რეკლამიდან მიღებული ფული იყო, რომელსაც რუსთავი ორის შემთხვევაში მთლიანად კერძო კომპანია ინტერმედია ყიდდა. სამაუწყებლო კომპანიის გარშემო დავის დაწყებამდე რეკლამიდან შემოსული ფულის დაახლოებით 10% რეკლამის სახლში რჩებოდა. დანარჩენი 90% რუსთავი ორში მიდიოდა. ნიკა გვარამია და კახაბერ დამენიამ განიზრახეს, რომ დაიფუძნებინათ მათი ნდობით აღჭურვილი პირების მეშვეობით კომპანია და მათთან გაეფორმებინათ ისეთი ხელშეკრულება, რომელიც საშუალებას მისცემდათ კიბერხალვაში სასამართლო დავის მოგების შემთხვევაში დახვედრო და ეგრეთ წოდებული გაკოტრებული კომპანია და თავის მხრივ მათაც ფინანსური სარგებელი ენახათ.
სწორედ ამიტომ მათ 2015 წლის იანვარში მათი მეგობრებისთან დობით აღჭურვილი პირების მეშვეობით დააფუძნეს, როგორც გითხარით, ინტერმედია პლუსი. დირექტორად დაინიშნა რუსთავი იორის იმჟამინდელი ყოფილი ფინანსური დირექტორის ურაბიაშვილი, ან მათი დობით აღჭურვილი პირები შეიქმნენ, როგორც დამფუძნებლები, ასევე მართველები და გაფორმდა მათთან ხელშეკრულება. საწყის ეტაპზე იანვრიდან აგვისტოსთვის ჩათვლით, სანამ ქიბერხალვაში მიმართავს სასამართლოს და დაიწყება დავა, ჩვეულებრივი სახელშეკრულება ურთიერთობები მოქმედებს, რუსთავი იორი იღებს იმდენ თანხას, რამდენიც ეკუთვნის ხელშეკრულებით გათვალისწინებული და ზოგადად საბაზრო პრინციპებიდან გამომდინარე, დაახლოებით 90% მიღებული შემოსავლები. თუმცა ვითარება მკვეთრად იცვლება 2015 წელს, როცა დავაიწყება და მოსარჩენეები რუსთავი იორის დაყადაღებას ითხოვენ. უკვე ინტერმედია პლუსის რეკლამის სახლი რუსთავი იორს გაყიდული რეკლამიდან შემოსული სახსრების მხოლოდ 50% ურიცხავს. დანარჩენს კი ტოვებს კომპანიაში, რომელშიც 30%-იან წილს ნიკა გვარამიასთან დაახლოებული პირი კახაბე რანჯაფარიძე ფლობს. 2015 წლის სექტემბერში, ოქტომბერში, ნოემბერში, დეკემბერში, ანუ ამ 4-საათიან პერიოდში რუსთავი იორის რეიტინგი პირიქით გაიზარდა, სარეკლამო მომსახურებაზე მოთხოვნა პირიქით კიდე უფრო მოიმატა, ეგრეთ წოდებული product placements, რასაც ეძახით, აღნიშნული მომსახურებაზეც მოთხოვნა გაზრდილი არის. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ინტერმედია პლუსი კონტრაქტორი, მისი შემოსავლები რადიკალურად იზრდება. პირდაპირ პროპორციულად, როგორც იზრდება ინტერმედია პლუსის შემოსავლები, ასევე პირდაპირ პროპორციულად აისახება რუსთავი იორის შემოსავლებზე და მცირდება. კახაბე რანჯაფარიძე, როგორც სასამართლოსთვის, ისე გამოძიებისთვის მიცემულ ჩვენებაში არმალავს, რომ კომპანიაში 30%-იანი წილის შესაბამისად მიღებულ დივიდენდებს ნიკა გვარამიას მითითებით კონკრეტულ ადამიანებზე, გვარამიას გარემოცვაზე არიგებდა. საქმის მოწმე ჩვენებაში უთითებს, რომ ფულს რუსთავი იორის თანამშრომლებს ტელევიზიის შენობაში გადასცემდა. მაგალითად, ზაალ უდუმაშვილი, რომელმაც გვარამიასგან 300,000 ლარი მიიღო, 2016 წლის ნოემბერში ატენის ქუჩაზე 141 კვადრატული მეტრი ბინის მფლობელი გახდა. მსგავსი სარგებელი ნახეს სხვა თანამშრომლებმაც. ანჯაფარიძე ჩვენებაში დასცენს. მახსოვს, რომ თუ არსებები 2017 წლის ბოლოს ამ ტრანზაქციების განხორციელების შემდეგ დამჭა დაახლოებით 250,000 ლარი. რაზედაც მკითხე ნიკა გვარამიას, რა ვუყოთქო, კიდე ვინმეზე ხომ არ იყო მისაცემი? რაზედაც მიპასუხა, რომ მე გადავრიცხავ რუსთავი იორის ანგარიშზეო და მას მივეცი ეს თანხა. მე 2016 წელს ნამდვილად შევამჩნია დისბალანსი შეპესე ინტერმედია პლუსის შემოსავლებს და შეპესე სამაუწყებლო კომპანია რუსთავი იორისთვის გადახდილ გადასახდელ ანაზღაურებას შორის. კერძოდ, მახსოვს, რომ შეპესე ინტერმედია პლუსი რუსთავი იორის ეთერში განსათავსებელი სარეკლამო დროის გაყიდვის შედეგად მიღებული შემოსავლები, თუ სწორად მახსოვს, 5 მილიონზე მეტი თანხით აღემატებოდა შეპესე სამაუწყებლო კომპანია რუსთავი იორისთვის გადახდილ გადასახდელ ანაზღაურებას. აღნიშნული შესახებ მე ასევე მოვახსენენ იკას. პროკურატურამ საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების შემდეგ თქვა, რომ გვარამია მარხის ყოფილ ფინანსურ ხელმძღვანელებთან ერთად საკონტრაქტო კომპანიების გავლით არხის ბიუჯეტს მთლიანობაში 6,763,509 ლარი ზიანი მიაყენა. გამოძიების ვერსიით, ზურაბიაშვილის საკუთრებაში არსებულ კომპანიასთან ნიკა გვარამიამ ფიქტიური სასესხო ხელშეკრულება გააფორმა. თითქოს არხის გენერალურმა დირექტორმა კომპანიას დიდი ოდენობით თანხა ასესხა. ამის შემდეგ სქემაში ჩნდება გვარამიას სახელზე ფორმებული უძრავი ქონება. ძიებამ დაადგინა ისიც, რომ ნიკა გვარამიამ ამ კომპანიისგან არარსებული სესხის გაქვითვის სანაცვლოდ ეს ორი ბინა მიიღო. გვარამიას ანგარიშებიდან ამოღებული ამონაწერებით კი დადგინდა, რომ რუსთავი იორის ყოფილმა გენერალურმა დირექტორმა ბინები გაყიდა. მიღებული შემოსავალი კი პირად ანგარიშზე ჩაერიცხა. მოგვიანებით ის თავს ამ ფორმით იმართლებდა. ჩემი შეტანილი ფულით მოხდა ხელფასების დარიგება. ეს ამბად გავრცელდა რუსთავი იორში. და ნამდვილად ასე მოხდა. და ეს ფული შევიტანე და ამის სანაცვლოდ დამიბრუნეს ბინით. თქვენ ნაბებო, ხო გაქვთ ეს საბუთები? რუსთავი იორის არაკანონიერი გზით გაძარცვასთან ერთად ნიკა გვარამია საკუთარი თავისთვის არც ხელფასის სახით იშურებდა სოლიდურ თანხას. თუმცა მიუხედავად ამისა, მადა მაინც ვერ დაიკმაყოფილა. კიდევ ერთი დანაშაული ძვირადღირებულ ავტომობილს ეხება. სახელმწიფო ბრალდებამ დაადგინა, რომ გვარამია რუსთავი იორის სარეკლამო ბადეს პირადი სარგებლობისთვის იყენებდა. ძვირადღირებული პორშეს მარკის ავტომობილის სანაცვლოდ პორშეს ცენტრს ბადეში რეკლამის განთავსებას დაჰპირდა.
რუსთავიორის საკუთრებაში არაფერი არ გადადის, მხოლოდ რუსთავიორი განიცდის ზიანს. ნიკა გვარამია იღებს ავტომობილს და იხარჯება რუსთავიორის საეთერო დრო და ნაცვლად თანხისა გადის რეკლამა, მაგრამ თანხას ვერ იღებს რუსთავიორი. ეს სქემა დაახლოებით 3 თვის განმავლობაში მოქმედებდა და მხოლოდ და მხოლოდ შეჩერდა მას შემდგომ, რაც ეს ინფორმაცია გახდა ცნობილი გამოძიებისათვის. ფაქტებით გამყარებული დანაშაულის კვალდაკვალ, დამნაშავე გვარამიას გათავისუფლების იდეით გაერთიანებულებმა მიმდინარე კვირას აქციაც გამართეს. მათვისთვისაც ქვეყნის ევროპული გზა სწორედ კანონდამრღვევი მედია მენეჯერის გათავისუფლებაზე გადის. ნიკა გვარამიას პატიმრობა პირდაპირაც დაკავშირებული ჩვენ ევროპულ პერსპექტივასთან. მაგრამ თავარი ავიწყდებათ, რომ ქვეყნის ევროპული გზა სწორედ კანონის უზენაესობაზე და არა კანონიერი პატიმრების გათავისუფლებაზე გადის. თან როცა იმ ნიკა გვარამიაზე საუბრობენ, რომელიც პატიმრობამდე დასავლელი პარტნიორების წარმომადგენლების მხრიდან მიუღებელი განცხადებების მოსმენის შემდეგ მათ თავს ესხმოდა. ვინ ეკითხება კელი დეგნანს? მიხეილ სააკაშვილის ად დაინიშნება. დიდი ძმის აღქმა კონდეს ამერიკის ელჩის მიმართ, ეს არის პოსტ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პოსტკოლონიური კომპლექსის სინდრომი საბჭოთა კავშირში ნაცხოვრები ადამიანები. ალბათონ დეგნანი და ბარტონი ჰარცელი არიან პასუხისმგებლები წინა საარჩევნო გარემოს, ამგვარი წინა საარჩევნო გარემოს გატარებისთვის და მათ შორის შედეგებისთვის. ეს ხელისუფლება დაემხობა აუცილებლად და ეს ელჩები ბოდიშს მოიხდიან ქართული ხალხის წინაშე. ხანერებით ვაჭრობაში იღებენ მონაწილეობას და ქართული ოცნების ინტერესების დაკმაყოფილებაში წვლიან ტყვეებს. აი ეს არის სირცხვილი და ანტიდასავლური. ყველა მოღალატე, ყველა გამყიდველი ან ყველა ნულისტორი იყო, ვინც მისთვის ან პარტიული ინტერესებისთვის მიუღებელ აზრს გამოთქვამდა. დასავლეთისთვის მებრძოლის მანტია მორგებული დასავლელებსაც აკრიტიკებდა. ახლა კი მისი გარემოცვისთვის გვარამიას გათავისუფლება ევროპულ გზაზე გადამწყვეტი ნაბიჯია. ხშირად გვესმის ფრაზა: ნიკა გვარამია პოლიტპატიმარია, რომ მისი დაკავებით ხელისუფლებამ ოპოზიციური არხის მენეჯერი გააჩუმა. მოპოვებული იქნა მტკიცებულებები, დაიკითხნენ მოწმები, მოღებული იქნა უამრავი დოკუმენტური მტკიცებულება, ჩატარდა ექსპერტიზები და 2019 წლის აგვისტოს თვეში, მას შემდგომ რაც უტყუარად ჰქონდა მტკიცებულებები, რომ კონკრეტული პირების მიერ ჩადენილი არის დანაშაული, იწყება სისხლისსამართლებრივი დევნა ნიკა გვარამიას მიმართ. აღსანიშნავია, რომ არც ამ პერიოდში არ უკავია არანაირი თანამდებობა ნიკა გვარამიას და არ არის დაფუძნებული არც ერთი არხი მის მიერ. ამიტომ ეს ნარატივი, რომ თითქოს გამოძიება და სისხლისსამართლებრივი დევნა რაღაც კონკრეტული პიროვნების გაჩერებას ისახავდა მიზნად, საწყისშივე აბსურდი არის, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, არც დაწყების დროს და არც გამოძიების და არც დევნის დაწყების დროს მას არანაირი თანამდებობა არ ეკავა. ახლანდელმა ხელისუფლებამ არა, მაგრამ ნიკა გვარამიას პროკურორობით ნაციონალურმა მოძრაობამ თავისუფალი სიტყვა ნამდვილად ჩაახშო. როცა ტელეიმედში შემოიჭრა, მაუწყებლობა გათიშა, ტექნიკა დაამტვრია და ჟურნალისტებს ფიზიკურად გაუსწორდა. ამ ყველაფერს კი სწორედ მაშინდელი პროკურორი ნიკა გვარამია ამართლებდა. ამიტომ ვინც ტოტალური უსამართლობის რეჟიმის საკუთარ თავზე გამოსცადა, არც უკვირს გვარამიას დანაშაულები, რომელიც ამჯერად მედიის გაძარცვის სახელით დაარქივდება.